მთას მოსეინეთ ძლიერ მომწყობდა. რატომღაც ძლიერ უცებ გაწვიმდა თითებით ვსვალდი. მთის ნაჟურს მწყურვალე წინ დავინახე თვალებით გამიმხურვალე. მისი ლამაზი ტმები ქართ გაეშალა, ძლიერ მომწონეს გონება წამეშალა. სალამი იყო სადგმელი მადლობის, მთები უკრავდა სიმღერას გალობის. გზა აბნეული მივედი, ვკითხე ვინ არის, გრძნობა დამეუფლა თითქოს ანგელოზი წინ არის. მე მოვიკითხე გზა არეული მგრძნობარემ, არც დაბნეულმა მიმანიშნა ცხენზედ მჯდომარე. გზას შევუდექი ბანაკსა შორსა, მეგონა ვეღარ ვნახავდი და ყველაფერი მორჩა. მთის მდელოებზე გლეხები იქნებდნენ თოხსა. არ ვაპირებდი დარჩენას დღესა ორსა, მე მომენატრა იმ ქალის ეშხი, მინდოდა მენახა თუნდაც უაზრო ტეში და გადავწყვიტე მოძებნა მისი. გზაში ვფიქრობდი ხომ არ არის ნეტაო სხვისი და მივადექი იმ ადგილს ნახვისა იერად, სადაც ვიგრძენი გრძნობა პირველად გავხედე წყალსა მთიდან ჩამოსულს, ისი გარდამხტა მიზეზ გამოსულს. ჩამოვუჯექი ბაზრდამძიმებულ ქვექსა, სიცივისგან გარიმდებული ვიფშნეტდი ხელსა და დავტიროდი იმ ქალსა მშვენიერს, ის ხომ უჩემოდაც გასტანს ბედნიერს..